ეს არის ისტორია დეტალებში. საღამომშვიდობის დღეს არჩევნების ისტორიაზე მოგიყვებით. ისტორიაზე, რომელიც თითქმის საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორია. 1990 წელს გამართულ პირველ მრავალპარტიულ არჩევნებს ჰყავდა როგორც მომხრეები, ასე მოწინააღმდეგეები. არჩევნების ბოიკოტი მაშინაც აქტუალური თემა იყო. ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოში 1990 წლის 28 ოქტომბერს პირველი მრავალპარტიული არჩევნები შედგა, თუმცა მას ეროვნულ-დემოკრატიული პარტია და სხვა შედარებით პატარა ჯგუფები გაემიჯნენ. მათი ლოგიკით, თუ საბჭოთა ხელისუფლება ოკუპანტი იყო, მაშინ არჩევნები არალეგიტიმური გამოდიოდა. მაშინ მონაწილეობა კი ირიბად ნიშნავდა საოკუპაციო ხელისუფლების აღიარებას. გამიჯნულებმა უზენაესი საბჭოს არჩევნების ალტერნატივად საზოგადოებას ეროვნული კონგრესი შესთავაზეს, რომლის არჩევნებიც სამ ეტაპად 30 სექტემბერს, 1 და 14 ოქტომბერს შედგა. საყოველთაო დემოკრატიული მრავალპარტიული პირდაპირი თანასწორი და ფარული კენჭისყრის შემდეგ არჩეული საქართველოს ეროვნული კონგრესი აღჭურვილია რა საქართველოს მოსახლეობის ნდობის მანდატით წარმოადგენს ქართველი ერის უზენაესი ნების და მისწრაფების გამომხატველ ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ხელმძღვანელ წარმომადგენლობით პრინციპზე დაფუძნებულ ორგანოს. ამ სიტყვებით გაიხსნა ეროვნული კონგრესის პირველი სხდომა, რომელიც უზენაესი საბჭოს არჩევნებამდე 2 დღით ადრე, 26 ოქტომბერს შედგა. 28-ში კი დაკომპლექტდა უზენაესი საბჭოც, სადაც მხოლოდ ორმა სუბიექტმა, საარჩევნო ბლოკმა მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო და კომუნისტურმა პარტიამ გადალახეს ბარიერი. მრგვალი მაგიდა საბჭოში უმრავლესობით შევიდა. 1990 წლის 14 ნოემბერს უზენაესი საბჭოს პირველი მოწვევის პირველ სესიაზე ფარული კენჭისყრით თავმჯდომარედ ზვიად გამსახურდია აირჩიეს. ამავე დღეს გამსახურდიას ხელმოწერით გამოიცა საქართველოს რესპუბლიკის კანონი გარდამავალი პერიოდის გამოცხადების შესახებ. გეგმის მიხედვით გარდამავალ პერიოდში უნდა მომზადებულიყო საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის საფუძვლები და საბჭოთა საქართველოს კონსტიტუციაში უნდა შესულიყო ცვლილებები. გეგმა არ იყო მისაღები ეროვნული მოძრაობის აბსოლუტურად ყველა სუბიექტისთვის. პირველი თავისუფალი არჩევნების ისტორიის დეტალებს კი ირაკლი წერეთელთან ერთად გავიხსენებ. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი მოგბრძანებისათვის. მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, სანამ უშუალოდ გადავალთ დეტალების განხილვაზე, ალბათ საინტერესოა ზოგადად მიმოვიხილოთ ის კონტექსტი, რაც იყო 90-იან წლებში, ვის რა ხედვა ჰქონდა, მაგრამ მანამ სანამ კონკრეტულ ხედვებამდე მივალთ, ალბათ უპრიანი იქნება გავიხსენოთ მთლიანად სიტუაცია. ეს არის პერიოდი, როდესაც 1 წლის მომხდარია 9 აპრილის ტრაგედია, დაახლოებით 1 წლის გარდაცვლილია მერაბ კოსტავა, ისე როგორც ზურაბ ჭავჭავაძე. აი ამ ვითარებაში რამოდენიმე თვეში უკვე იწყება საუბარი არჩევნებზე, რომელსაც ატარებს იმ პერიოდის საბჭოთა ხელისუფლება. საბჭოთა საქართველოს ხელისუფლება, სადაც მონაწილეობას იღებს მრგვალი მაგიდა და ნაწილი სუბიექტებისა უარს ამბობს არჩევნებზე. თქვენ გქონდათ რესურსი და საშუალება იმისა, რომ ერთად მოგელაპარაკებინათ, რას აპირებთ, რას შვებით, თუ სიტუაცია ისეთ დაძაბული იყო უკვე იმ პერიოდის ეროვნულ მოძრაობაში, რომ ვერ ისაუბრეთ და ვერ მოილაპარაკეთ, იმიტომ რომ მანამდე ბევრი რაღაც მოხდა, მათ შორის ღირსების სასამართლოც. ყველაზე დიდი ფაქტი ალბათ გასულ საუკუნიდან მემკვიდრეობით აც მიიღო ქართველმა ერმა, ქართველმა მიიღო დიდი კულტურის მემკვიდრეობა, იმიტომ რომ ყავს სოფლიო მნიშვნელობის მწერლები, პოეტები, თუნდაც დიდი გალაქტიონის სახით, მაინც ყველაზე დიდი მოვლენა არის დამოუკიდებლობა. რა თქმა უნდა. ეს დიდი მოვლენა არის თავიდან ბოლომდე დაკავშირებული მხოლოდ და მხოლოდ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ძალისხმევასთან, რომლის ერთ-ერთი მთავარი და ყველაზე პოპულარული ლიდერი იყო ბატონი ზვიად გამსახურდია უფროსი თაობიდან. ამიტომ თქვენ რომ მეკითხებით რესურსი როგორ არის იყო? რესურსიც იყო და ძალიან კარგიც იქნებოდა რომ მოლაპარაკება მომხდარიყო, მაგრამ როგორც ჩანს მეტი სურვილი იყო საჭირო. და მე იმ ფაქტს რომ მაშინ მოხდა ისე რომ მე და ბატონი ზვიადი ისეთ უმნიშვნელოვანესი მოვლენის წინაშე, რასაც სახელმწიფო არჩევნები ქვია, ერთად არ ვიყავით, მე ეს არ მიმაჩნია ჩემი ცხოვრების ასე ვთქვათ, სახელოვან გვერდად.
მაინც თქვენ ასე თვლით რაღაცა პერიოდის გასვლის შემდეგ დღეიდან, როდესაც გარკვეული პერსპექტივიდან უყურებთ ამ ყველაფერს. მაშინ რა იყო იმის მიზეზი, რომ ერთადერთი მიზეზი იყო ჩემი მხრიდან. დიახ. ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას ჰქონდა თავისი კაფიოდ ჩამოყალიბებული თეორია, რომელიც სხვადასხვა პოლიტიკური დოკუმენტების სახით იყო ხელმოწერილი მერაბ კოსტავას ზვიად გამსახურდია ჩემს მიერ, გიორგი ჭანტურის მიერ და ჩვენი ორგანიზაციის სხვა ლიდერების მიერ. ამ თეორიის თანახმად საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების და საბჭოთა სახელმწიფოს დამყარება და არსებობა იყო პირდაპირ და უშუალო შედეგი 1921 წელს დანაშაულებრივი იმპერიული ინტერვენციით, ოკუპაციით და ანექსიით განხორციელებული შეერაგებული აგრესიის და ჩვენ ამის შესახებ აბსოლუტურად ყველა თანხმდებოდით. თანხმდებოდით და ჩვენ იმაზე თანხმდებოდით, რომ საბჭოთა ხელისუფლება ამიტომ რომ იყო დანაშაულებრივი წარმოშობის, იყო არალეგიტიმური, ამას ემატებოდა ის ფაქტი, რომ მთელი 70 წლის მანძილზე საქართველოში არ ჩატარებულა არც ერთხელ, არც პლებისციტი, არც რეფერენდუმი და არც დემოკრატიული არჩევნები, რომელიც დააკანონებდა საქართველოს საბჭოთა ხელისუფლებას. ამიტომ ჩვენი თეორია იყო ძალიან მარტივი, რომ ვინაიდან ხელისუფლება თავისი წარმომავლობით არის არალეგიტიმური, არჩევნები რატომ უნდა დანიშნოს არალეგიტიმურ ხელისუფლებამ? ჩვენ დავნიშნოთ არჩევნები და აუცილებლად არჩევნებში ხალხი მიიღეს მონაწილეობას და უკვე ლეგიტიმური იქნება. ეს იყო ერთადერთი და გაჩნდა იდეა კონგრესის. საიდან გაჩნდა ეს იდეა? ვის გაუჩნდა ეს იდეა თავდაპირველად? ერთ-ერთი პირველი მახსოვს მე გამიჩნდა, მაგრამ ჩემს გარდა სხვაებიც იყვნენ იქ. ეხლა ვის უფრო ერთი ღამით, ორი ღამით მე რა თქმა უნდა, ამას არ აქვს. კონგრესში არ იყო, კონგრესი არ ითვალისწინებდა იმას, რომ ბოიკოტი გამოგვეცხადებინა. კონგრესი ლაპარაკობდა, რომ ვინაიდან არჩევნები მაინც ჩატარდება, ჯობია რომ სხვადასხვა მე მაგრამ ეს იყო ერთგვარი ალტერნატივა უზენაეს საბჭოს. არა. ასე ჩანდა გა. ალტერნატივა ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ კონგრესი არ იყო, კონგრესი ჰქონდა ცოტა შეიძლება ითქვას ეშმაკური პრინციპი. ჩვენ ვიცოდით, რომ ხელისუფლებაში მოსვლა ბევრ სირთულეებთან იქნებოდა დაკავშირებული. რა თქმა უნდა. ჩვენ თავზე უნდა აგვიღო ხალხის ჭამას, სოციალისტ საკითხი. მე ვამბობ, აგერ არის ხელისუფლება. ხალხის ჭამაზე, სმაზე იზრუნოს ამ ხელისუფლებამ და ჩვენ ავიღოთ მანდატი ერის ნების, რომ საქართველო აუცილებლად გახდება დამოუკიდებელი და როცა აღდგება დამოუკიდებლობა, მე ავიღოთ და თან დარჩით კომფორტის ზონაში, იმიტომ რომ იყავით ოპოზიციაში და ხელისუფლების პრობლემები თქვენ არ გაწუხებთ. მაგრამ ეს არ იყო მაინც და დიდი კომფორტი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ ჩვენმა დაპირისპირებამ ძალიან ცუდი ხასიათი მიიღო, რაც მე ხშირად მაღიზიანებდა. ბატონო ირაკლი, აი ეს დაპირისპირება, რაზეც ვსაუბრობთ ახლა. ეს იყო უფრო პირადი სიმპათია, ანტიპათიის გამო თუ კონკრეტულ პოლიტიკურ მიმართულებებზე? მხრიდან არა, ხა მე მოდი ასე ვილაპარაკო, დღეს ყველა ეროვნული მოძრაობის ლიდერი, ვინც ცოცხალი აღარ არის, ჩემთვის უსაშველოდ საპატივცემულოა და მე უკვე ამდენი წლების შემდეგ, როცა დღესავით გამოჩნდა ყველაფერი, შემილია მაძე ვილაპარაკო მხოლოდ დადებითად. მაშინაც როცა ისინი გარკვეულ შეცდომებს ჩადიოდნენ. პირადი სიმპათია, ანტიპათია მე არ მგონია ჩემი მხრიდან, რა ვიცი და არ ვიცი, ალბათ უფრო ეს იყო პოლიტიკური, ოფიციალური მიზეზი იყო პოლიტიკური კი ბატონო, გავყვეთ პოლიტიკურ სხვაობებს. ამირანი რას მღერეს მე რა ვიცი ახლა. ბუნებრივია. გავყვეთ პოლიტიკურ სხვაობებს. პოლიტიკური სხვაობები თქვენ შორის ეს იყო მხოლოდ. იყო ლაპარაკი იყო იმაზე, რომ არჩევნები უნდა ჩატარებულიყო, მაგრამ თუ ეს იქნებოდა სახელმწიფო არჩევნები დაენიშნა არა საბჭოთა ხელისუფლებას, რომელმაც თავისთავი 9 მარტის დადგენილებით უკანონოდ გამოაცხადა, იმიტომ რომ წაიკითხეთ ეს დადგენილება, რას წერს უზენაესი საბჭო. ბატონო, მაგრამ 90 წელს მაშინ როდესაც დაინიშნა არჩევნები, ეს ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. 1989 წლის 26 მაისს რიყეზე ჩატარდა უზარმაზარი დემონსტრაცია, სადაც მე დამევალა ტექსტის წაკითხვა საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაციის სახელწოდებით და იქ უკვე ვლაპარაკობდით, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი, თავისუფალი, ოღონდ ფაქტობრივად ოკუპირებული და ანექსირებული ქვეყანა, ასე რომ და აქედან წამოვიდა ლოზუნგი ჯერ თავისუფლება, შემდეგ დამოუკიდებლობა. კი ბატონო, არა, ჯერ თავისუფლება და შემდეგ არჩევნები. შემდეგ ხელისუფლება. აი ეს დააზუსტეთ. თან რითმაში ნახლა ჯერ თავისუფლება და შემდეგ ხელისუფლება. რას გულისხმობდით ამაში? აი მაგას გულისხმობდით, რომ არჩევნები არ დაენიშნა უზენაეს საბჭოს, მაგრამ მე ახლა ვაღიარებ კაცურად, რომ არაფერი იმით, რომ
ხელისუფლების არჩევნები ჩატარდა საქართველოში 28 ოქტომბერს. ამით არაფერი არ დაშავებულა, იმიტომ რომ მოვიდა ის ხელისუფლება, რომელმაც კაცურად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა შეიძლება ითქვას პირველი დღიდანვე გამოაცხადა. იმიტომ 9 აპრილამდე სანამ ოფიციალურად გამოცხადდებოდა დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი, პირველი დღიდანვე საქართველოში გაუქმდა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სახელწოდება, მას ეწოდა საქართველოს რესპუბლიკა, გაუქმდა საბჭოთა საქართველოს ყველა სიმბოლიკა, გერბი, ჰიმნი, დროშა და აღდგენილ და მოქმედებაში მოყვანილი იქნა დამოუკიდებელი საქართველოს გერბი, ჰიმნი და დროშა. და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ მადლობა ღმერთს იმ ხელისუფლებამ პირველი დღიდანვე დაიწყო მიზანმიმართული და საკმაოდ შედეგობრივი ბრძოლა საქართველოს და დამოუკიდებლობის. ამავდროულად გამოცხადდა გარდამავალი პერიოდი. კი ბატონო, გარდამავალ პერიოდში იგულისხმებოდა ის, რომ იყო იქ რაღაცა ისეთი მომენტები, თქვათ ახლა პირველ დღესვე ვერ მოჭრიდა ზვიად გამსახურდია, თქვათ ფულს, იმიტომ რომ დამოუკიდებლობის ერთ-ერთი ატრიბუტი არის, უნდა გქონდეს ჩვენი ფულის ერთეული, ხო? პირველ დღესვე ვერ მოხდებოდა, როგორც 1826 წელს გამოცხადდა დამოუკიდებლობა. ერთი ჯარისკაცი აღარ იდგა საქართველოს ტერიტორიაზე. იქ თავისუფლება წინ უსწრებდა დამოუკიდებლობას. აქ ვერ მოხდებოდა, ეს ხო არ იყო ზვიად გამსახურდიას ბრალი, რომ რა ქვია, რუსი ჯარი იდგა საქართველოში. აი ეს დეტალები იყო და მე ძალიან დიდ შეცდომად ვუსვით ჩემ თავს, რომ არ შევედით ახლო კონტაქტებში, ჩემი მხრიდან კიდე მეტი უნდა გამეკეთებინე, რომ ჩვენ სოლის ყოფილიყო პოლიტიკური ერთიანობა, იმიტომ რომ მიზანი, რასაც ქვია და იდეა არ შეცვლილა. მე ვერ დავდი ბრალს უზენაეს საბჭოს იმაში, რომ მან დამოუკიდებლობის იდეა ჩააგდო პირიქით. რეფერენდუმი ჩატარდა ისეთი ქართველიერი სასახელოდ ვამბობ, რომ სოფლიოს ისტორიაში დამოუკიდებლობის საგზაზე ჩატარებულ რეფერენდუმთა შორის არც ბალტიისპირეთში, თავისუფლად არც ინდოეთში, არც ერთ ქვეყანაში დამოუკიდებლობას აღდგენას მხარი არ დაუჭირა პროცენტული თვალსაზრისით იმ რაოდენობის მოსახლეობამ, რაც ეს მოხდა საქართველოში. ამაშიც ქართველები ჩემპიონი ვართ. ეს პატარა რამე ხო არ არის. მაგრამ იმ პერიოდის პოლიტიკოსებმა ვერ შეძელით საერთო ენის გამონახვა, საუბარი. არ მომინდომეთ რა. რატომ მოხდა ეს, რომ რატომ არ მოინდო? თავს უთვლი პოლიტიკურ გამოუცდელობაში და უფრო ახალგაზრდობაში. თან რა ხდება, იცი, საქმე კარგად მიდიოდა და როგორი მომენტია, იცი, რაც როცა საქმე უჩემოთაც რაღაც საკითხებში კარგად ზოგი აქტიურობას ატოვიწყებს იცი პოლიტიკაში. რო არ დაიკარგოს და არ ჩამოიწეროს. მე პრობლემა არ მაქვს. მე იმდენი მაქვს გაკეთებული თავისუფალ ბრძოლაში, რომ ვერცერთი მემატიანე გვერდს ვერ ამივლის. თვლი რომ უფრო მეტი უნდა მომენტობები და მეც და იყვნენ ადამიანები, რომელსაც არ აწყობდათ ჩემი და ზვიადის ერთად ყოფნა, იფიქრებდნენ თავისი ვაჭრული ცვლილ და ახლა ირაკლი წერეთელი და ზვიად გამსახურდია ერთად თუ დადგა, მით უმეტეს მერაბ კოსტავას არასწრებობის პერიოდში, მთელ ხელისუფლებაში ყველაფერს გამსახურდია და წერეთელი გადაინაცვლა. რაში გვჭირდება წერეთელი უმისოდაც კარგად. ალბათ ამ ფაქტმაც იმუშავა. გამსახურდიას ან მისი გარემოცვის მხრიდან თუ იყო მცდელობა, ვთქვათ, იგივე დიალოგის თქვენ. როგორ არა, მე მახსოვს, რომ ჯემალ გოლეთიანი და ვაჟა ადამია მოვიდნენ ჩემთან და მითხრეს, რომ მე შევსულიყავი გვალმაგიდაში. თვითონ მოვიდნენ ჩემთან და აი საუბარი მქონდა. აკაკი ასათიანი ყოველთვის კარგად უყურებდა ჩემთან თანამშრომლობას. და დარწმუნებული ვარ, ცოტა მე უფრო მიაქტიურა, თუ მე მივიღებდი. აქ ახლა მეორე უხერხულობის მომენტიც იყო. კონგრესში ახლობლები იყვნენ და მოხდა განხეთქილება ძალიან ახლობელ, ეხლა ზვიად გამსახურდია ყველაფერს თავი დაავნება, ჩემი უფროსი მეგობარის გარდა იყო ჩემი ნათლილი მამა, იმიტომ მისი შვილიშვილის დემეტრე ერქვა, ნათლია ვარ. კოკო იყო ჩემი ძმაკაცი, აქეთ მხარეს იყო ჩემი შემოგიზრონიდელი მეგობარი იური ჭანტურია, მამუკა გიორგაძე, ირაკლი ქადაგიშვილი. მოხდა განხეთქილება ძალიან ახლობელ ადამიანებში. მე ერთი პროვოკაციული რაღაცა მოხდა. კონგრესის ერთ-ერთი სომარო დამთავრდა, იური ჭანტურია რომ გამოვიდა პიონერთა სასახლე. მაშინდელი პიონერთა სასახლე. ეხლა მოსწავლეთა სასახლე ქვია. ანუ ძველი დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობის რეზიდენციიდან კლავში დაიჭრა. სუბუქად მაგრამ დაიჭრა, ეს ფაქტია. მარცხენა მკლავში იყო დაჭრილი. და რა თქმა უნდა, ჩასაფრებულებმა
დაიწყეს ბაივიში, რომ აი ზვიად გამსახურდია ყოლობა მოუწყდა, თქმა უნდა, ეს სისულელე მე არ დამიჯერებია, რომ ზვიად გამსახურდია ახლა ტერორისტულად დაუნიშნავდა გიორგი ჭანტურიას. ჯერ ამას არ იკადრებდა თავისი ბუნებიდან გამომდინარე და მე არც არაფერში არ ჭირდებოდა. არ ხო და მაგრამ ამან დაძაბა სიტუაცია მე შემომესიენ და მაშინ მე გამოვედი ტელევიზიით და პირდაპირ მნიშვნელობით გავაკეთე იდიოტური განცხადება ზვიადის წინააღმდეგ. და ამ ჩემმა განცხადებამ 20% ისე აჩუქა გვალმაგიდას, როგორც არაფერი და სხვადასხვა ზვიადს მადლობმით და გამოუცხადო, როცა პრეზიდენტობის არჩევნებში ხო გაიმარჯვა. მან თვითონ თქვა ესო, მაშინო წერეთელიო გადაიბირესო ჩემს წინააღმდეგ ხო და 1-20-30% წერეთელმა გვაჩუქაო. ხო. ანუ კარგად იმუშავა. ხო, კარგად იმუშავა, არ ვიცი ახლა ჩემმა გამოსვა რა აჩუქა, მაგრამ ფაქტია რომ თუმცა მაშინ იმ პერიოდისთვის ზვიად გამსახურდია ნამდვილად უპირობო ლიდერი იყო და ყველავარი არა, ზვიად გამსახურდია უპირობო ლიდერი იყო სანამ იმ ხეთა მხარეს, მაგრამ სხვადასხვა მე არ გამეკეთებინა ის განცხადება ზვიადის საწინააღმდეგო კიდევ მეორე იდიოტური განცხადება. შეიძლება მაგდენი ხმა გოლოგიზას მართლა ვერ მიიღო, იმიტომ სერიოზული ხალხიც იყონეს ხოები, მაგრამ სულ ყველაფერი როგორ მოხდა, იცი რომ ორ ნაწილად გაიყო საქართველოს გვალიმაგიდა და კონგრესის მომხრები და ნუ ხალხის სიმპათიები იმიტომ კონკრეტულ სიტუაციაში, იმ კონკრეტულ სიტუაციაში, როცა ბრალდება წავუდგა ზვიად გამსახურდიასო გია ჭანტურიას დაჭერა მასთან იყო დაკავშირებული, ეს იყო სიცოცხლე, იყო სიცოცხლე. მე მაშინაც ვიცოდი ესა. უბრალოდ აქ ზოგადად ხდება ხოლმე, რომ არ უნდა იყო რა. ზოგჯერ მე ზედმეტად ხათრიანი ვარ და როცა პოლიტიკაში ხარ, არ უნდა იყო არავის წინაშე მოხათრებული. უნდა მხოლოდ სიმართლე ილაპარაკო, მიუხედავად იმისა, ვისა ეწყინება. ეხლა მე უკვე მაგ პოზიციაზე როცა ვლაპარაკობ, თავრია მე ღმერთის წინაშე, სინდისა და ქართველის წინაშე ვილაპარაკო სიმართლე. მე დიდი ხანია მხოლოდ სიმართლეს ვლაპარაკობ. დიდი მადლობა ამისთვის. ბატონო ირაკლი, იმ პერიოდში ისეთ სიტუაცია იყო, თქვენც ახსენეთ, ახალგაზრდები იყავით, გამოუცდელები იყავით და ყველაფერი თქვენთვის იყო აბსოლუტურად ახალი. პოლიტიკა, ის პოლიტიკა, რომლის წარმოებაც გიწევდათ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფიქრობთ თუ არა, რომ აი ეს სიტუაცია, აი ეს სიახლეები, თქვენი გამოუცდელობა, არა პირადად მხოლოდ თქვენი, არამედ ზოგადად, ყველას გამოუცდელობა გამოიყენა ჩვენი მეზობელი ქვეყნის სპეცსამსახურებმა ცუდად იმისთვის, რომ აერია სიტუაცია ერთმანეთში და უბრალოდ ერთმანეთთან არ მისულიყავით დასალაპარაკებლად. მთელი უბედურება ის არის, რომ დღემდე ვერც ერთმა ხელისუფლებამ დაწყებული ეროვნული ხელისუფლებამ ცოცხალი თავით არ გამოაქვეყნა აგენტურების სია. თუნდაც ხო შეიძლება საიდუმლოება რამდენიმე კაც გაანდო. მე ხო არ ვიცი, მე არასდროს არ მინახავს არც ერთი აგენტის კარტოტეკა თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ლეილა ცომაიამ თავის დიცინში პრეზიდენტ გამსახურდიას დამხობა გამოაქვეყნა დაახლოებით 10 კაცამდე სია კი არა, აი ეს კარტოტეკები. შეიძლება ეჭვი ვიღაცაზე მქონდა, მაგრამ აი ასე თქვა რომ აი მე ჩემთვის არავის არ უჩვენებია. აი თუ მაგას არ ჩავთვლით. გასაგებია. მაგრამ ახლა ეს მიდრეკილი არის ქართველი კაცი. რო გაბარაზდება ყველას რაღაცა დააბრალოს. მაშინაც კი როცა იცისო ტყურის ლაპარაკობს. მესმის რომ მაყურებელმა შესაძლოა მიკერძოებულად აღიქვას თქვენი პასუხი, მაგრამ მაინც ძალიან ბატონო ხო გავიმტყუნეთ, აი მეტი რა გავაკეთო. მაყურებლები ზოგიერთი არა მე სხვა რაღაცის კითხვა მინდა, ბატონო ირაკლი. ერთადერთი პოლიტიკოსი ვარ საქართველოში, რომელიც არ ვერიდები, სადაც საჭიროა ჩემი ასე ვთქვათ, შეცდომების საკონტროლო დაღიარებას, როცა ამას არც არავინ არ მაძალებს და ვერც არავინ არ მაიძულებს. თქვენ როგორ ფიქრობთ? სად იქნებოდა მერაბ კოსტავა იმ პერიოდში ცოცხალი რომ ყოფილიყო? კონგრესის მხარეს თუ უზენაესის? მერაბ კოსტავა იქნებოდა იმ გაერთიანებაში, სადაც მე და მერაბი და ზვიადი ვიქნებოდით ერთად. მერაბი არ დაუშვებდა ზვიადსა და ჩვენ შორის და იყო ის ავტორიტეტი, რომელსაც ზვიადი გაუწევდა. ერთად ვიქნებოდით და არ იქნებოდა ეს განხეთქილება ჩემის, იმიტომაც ძალიან საეჭვო და მოულოდნელად გამოგვეცალეს ხელი და მერაბი. თუმცა შეიძლება ეს არ ყოფილიყო ტერორისტული აქტი და მართლა უბედური შემთხვევა იყო. მე ვერ წარმომიდგენია, რომ მერაბის სიცოცხლეში მე და ზვიადი ერთად არ ყოფილიყავით. და ასეც იყო, სანამ მერაბ კოსტავა
ერთად იყო მე და ზვიადი ვიყავით ერთად ძალიან კარგად სხვათა შორის. და მე ძალიან კომფორტულად ყველაზე აი 64 წელი მისულდება ეხლა. მთელი ჩემი სიცოცხლის მანძილზე მე ბევრ ადამიანთან მქონდა პოლიტიკური ურთიერთობა, მათ შორის ახლად გარდაცვალებულ ლევან გაჭიჭილაძესთან, რომელსაც უდასტურებ ჩემი სიყვარულს და პატივისცემას, მაგრამ ესე კომფორტულად თავი როგორც ვგრძნობდი მერაბისთან და ზვიადთან არც ერთ პოლიტიკოსთან არ მივიდნენ. და სხვა შორის თქვენ ძალიან მნიშვნელოვან დეტალს შეეხეთ, ამაზე აუცილებლად ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში გვექნება საუბარი და იმედია მაშინ მოხვალთ და ისაუბრებთ იმას, იმ ინფორმაციას, რაც თქვენ გაქვთ, პლუსით მოცული გარდაცვალება მერაბ კოსტავასი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია უახლესი ქართული ისტორიის. კი, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. დღესაც ანალოგიური სიტუაციაა. ზუსტად ესევე ებრძვიან საქართველოს დღეს, როგორც მაშინ ებრძვდნენ იმპერიოდში. უშიშროების სამსახური იმათი ჩრდილოელების ჩვენ რიგებშიც იყვნენ და იქაც იყვნენ. ვეღაცამ იქ მოახდინა პროვოცირება იმისა, რომ ჩვენ დიალოგი არ უნდა შემდგარიყო. 35 წელია ეს არ მოგეყოლია და აგერ ორივე აქა ვართ, ვინც იქიდან გამოვყარეს მაშინ. არსებული გეგმის მიხედვით, ქვეყნის გარდაქმნა იყო 5 წლიანი ციკლი, რაც ზვიად გამსახურდია და მისმა უზენაესმა საბჭომ 5 თვეში მოახერხა და გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. მანამდე კი საბჭოთა კავშირის პრეზიდენტს მიხეილ გორბაჩოვს ახალი სამოკავშირეო ხელშეკრულების კონცეფციის განხილვაზე უარი უთხრა. სწორედ ამ მოვლენებს განვიხილავთ ჩვენ მეორე ბლოკის სტუმრებთან ერთად, ბატონები პაატა ბარათაშვილი, უზენაესი საბჭოს წევრი, ირაკლი ქადაგიშვილი და თენგიზ შარმანაშვილი არიან ჩვენი სტუმრები. უღრმეს მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისათვის. შემთხვევით ბუნებრივია თქვენი სამეული ჩვენ არ შეგვირჩევია, იმიტომ რომ 90 წელს თქვენ განსხვავებულ პოლიტიკურ ბანაკებში იყავით, თუმცა წლების შემდეგ აღმოჩნდით ერთ პოლიტიკურ ბანაკში. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ამ წლების განმავლობაში თქვენ პოლიტიკურად გადააფასეთ ის რა, როგორ, რანაირად მოხდა და სწორედ ამაზე გვინდა დღეს საუბარი. რა იყო, სად იყო დაშვებული შეცდომები, იყო თუ არა საერთოდ შეცდომები და საერთოდ რა ხდებოდა იმ პერიოდში. რატომ იყო აუცილებელი ამ შემთხვევაში ზვიად გამსახურდიასთვის და მისი გუნდისთვის რომ მიიღო საბჭოთა არჩევნებში მონაწილეობა და ეს კითხვა ალბათ თქვენთან არის ბატონო პაატა. იმიტომ რომ ეს იყო ძირითადი განმასხვავება. ბატონო, ჩვენ მაშინ ზვიად გამსახურდიამ აიღო მოდელი იქიდან ბალტიისპირეთიდან. ბალტიისპირეთიდან მიიღო ეს მოდელი გადაწყვიტა რომ იმიტომ რომ სწორი იყო და დავანიშნიეთ მაშინ ჩვენ კომუნისტურ პარტიას მრავალპარტიული არჩევნები. სადაც, ფაქტიურად სიმართლე რო გითხრათ, არ ველოდით ისე დიდ შედეგს, რა შედეგიც მივიღეთ. მაგრამ კონტრარგუმენტი იყო ის, რომ ეს არის საბჭოთა არჩევნები და ეს ნიშნავს საბჭოთა ხელისუფლების ლეგიტიმაციას. რა ვიცი, ახლა რა შეასაქმე არ ნიშნავდა საბჭოთა ხელისუფლების ლეგიტიმაციას, ეს ჩვენი გაგებით იყო. იმიტომ რომ საბჭოთა ხელისუფლების ლეგიტიმაცია იყო მხოლოდ ერთპარტიული არჩევნები. და აქ მრავალპარტიული არჩევნები დაინიშნა და რა ვიცი. ბუნებრივია დღეს გაცილებით უფრო იოლია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ვიცით მე რა როგორ განვითარდა მოვლენები. ურთულესი მომენტი იყო მაშინ. ამის გაკეთება იყო ძალიან რთული. რაც მაშინ ზვიად გამსახურდიამ მოახერხა. ზვიად გამსახურდიამ რაც მაშინ ეროვნული მოძრაობის რაღაცა ნაწილმა მოახერხა, იმიტომ რომ ფაქტიურად აგერ თქვენს გახსოვთ უკვე ისეთი სიტუაცია იყო საქართველოში, რომ ეროვნული ხელისუფლება მართავდა ყველაფერს და არა მაშინდელი კომუნისტური პარტია. ფაქტიურად, რასაც ჩვენ უკარნახებდით, იმას აკეთებდა. ხო, საკმაოდ დიდი გავლენა მოიპოვა. დიდი გავლენა ჰქონდა მაშინ ეროვნულ მოძრაობამ. ეროვნულმა მოძრაობამ 9 აპრილის შემდგომ პერიოდში გეთანხმებით, მაგრამ სწორედ იმას გეუბნებოდით, რომ ახლა გაცილებით იოლია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ვიცით რა როგორ მოხდა და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები, მაგრამ დაახლოებით 1 წელიწადში საბჭოთა კავშირი თავად დაიშალა. 25 დეკემბერს დაიშალა საბჭოთა კავშირი და ეს პროცესი თავადაც მოხდებოდა. დღევანდელი გადმოსახედიდან ვიცით რა. არ დაიშლებოდა თავად საბჭოთა კავშირი მაშინ.
იცი რაშია საქმე, უბრალოდ სახეცვლილებისკენ მიდიოდა. აი რასაც ქვია შემდგომში SNG-ს ჩამოყალიბება. გამიგეთ? და როდესაც მაშინ ელცინმა მისცა ესე იგი ულტიმატუმი უთხრა, ესე იგი რომ ესე იგი თუ არ შეხვალთ SNG-შიო, ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ თქვენს წინააღმდეგ იქნება მოხდება სახელმწიფო გადატრიალება. და ნუ ასე არ გამოდიოდა მაშინ. ჩვენგან ეს არ გამოდიოდა. ჩვენ ისეთი იმით შევედით, რა ქვია, უზენაეს საბჭოში, რომ ჩვენგან მსგავსი რამე არ გამოვიდოდა. შეიძლება უფრო სწორი ყოფილიყო, მაგრამ ნუ წარმოუდგენელი. უზენაეს საბჭოს ერთგვარ ალტერნატივად მოიაზრებოდა იმ პერიოდში კონგრესი. ბატონ თენგიზ, რა იყო ეს კონგრესი? რა იყო ზოგადად კონგრესის იდეა, საიდან გაჩნდა, რატომ გაჩნდა და რატომ ალტერნატიული არჩევნების ჩატარება? იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად იმავე პერიოდში, ოდნავ უფრო ადრე, კვირებით ადრე მოხდა კონგრესის არჩევნები. დიახ. ახლა აქ უკვე ვისაუბრეთ, რომ ეს იყო პირველი მრავალპარტიული არჩევნები, მაგრამ ჩვენთვის, ჩვენი არგუმენტები რა იყო, რომ მიცოდეთ, ეს 35 წლის წინ მოხდა და რა თქმა უნდა, ბევრს არ ახსოვს. ჩვენი არგუმენტები იყო, რომ მრავალპარტიულობა ეს დემოკრატიის მაჩვენებელია, მაგრამ ეს არაფრით არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ოკუპირებულ და ანექსირებულ მდგომარეობაში არ იქნება, თქვა თუ მრავალპარტიული არჩევნები ჩატარდება. ოკუპაციის და ანექსიის ფაქტი ხო არსად არ გაქრებოდა. ანუ ჩვენ ინკორპორირებული ვიყავით იმ დიდ იმპერიაში ძალისწიერი მეთოდებით და ეს ვერსად ვერ წავიდოდა. ამიტომ ჩვენ ვამბობდით, რომ მრავალპარტიულობა არ არის ის მახასიათებელი, რომლითაც ლეგიტიმაცია შეიძლება შეზიინოს ამ არჩევნებზე, ჩვენ შეიძლება შეგნით აღმოჩნდეთ. მე არ ვლაპარაკობ იმაზე, რამდენად სწორი იყო ეს ბრძოლება. მე გეუბნები ჩვენს არგუმენტს. და აქედან გამომდინარე ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ რაღაც ალტერნატიული, ესე იგი, ხალხის მანდატ მინიჭებული ძალა, მანდატს დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, მაგრამ ჩვენ რომ ნახოთ მაშინდელი დოკუმენტები ჩვენი განცხადებები, თქვათ ეროვნული კონგრესის, არსად არ ვამბობდით, რომ ჩვენ ხელისუფლება ვართ. ჩვენ ვამბობდით, რომ ჩვენ ხელისუფლება არა ვართ, უბრალოდ ჩვენ უკვე უნდა მოგვეცეს საშუალება, რომ ქართველი ხალხის სახელით, ვინაიდან ეს მანდატი გადმოგცეს და არჩევნებით ვართ არჩეული, წავიყვანოთ ჩვენი ერი დამოუკიდებლობისაკენ. და ამ ესე იგი ეგიდით მოხდა ეს ამ არჩევნების დანიშნა, მართლა სასწაული იყო, უზარმაზარი საორგანიზაციო სამუშაო ჩატარდა. სიასაც რომ გადახედოთ, თქვათ ეროვნული კონგრესის წევრები ვინ იყვნენ მაშინ, არც გაგიკვირდებათ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტელექტუალური ძალა იყო იქ თავმოყრილი და მოხერხდა ამ დიდი მასშტაბური ღონისძიების ჩატარება. და ჩვენ მაშინ მიგვაჩნდა რომ ეს იყო სწორი, ჩვენ მივიღეთ ეს მანდატი და ვთვლიდით რომ უკვე ნებისმიერი ჩვენი ნაბიჯი იქნებოდა არა რაღაც დისიდენტების საუბარი, თქვათ საბჭოთა ხელისუფლებასთან, არამედ ქართული ხალხის მანდატ მინიჭებული ადამიანების საკრებულოს საუბარი საოკუპაციო ძალებთან. აი ეს იყო მთავარი მამოძრავებელი ძალა და მთავარი იდეოლოგია, რატომ უნდა ყოფილიყო ეროვნული კონგრესი. და არ განიხილავდით თქვენ მაშინ ამას როგორც ალტერნატივას? ხელისუფლების ალტერნატივას არა, რა თქმა უნდა. აი არსებობს პირველივე სხდომაზე მივიღეთ დეკლარაცია, რა უნდა გააკეთოს ეროვნულმა კონგრესმა და რა არის ჩვენი ამოცანა. თუ ამას გულდასმით წაიკითხავთ, ვერ აღმოაჩენთ ერთ-ერთ ფრაზას, იქ სადაც ჩვენ პრეტენზიას ვაცხადებთ ხელისუფლებაზე. ჩვენ პრეტენზიას ვაცხადებთ, ესე იგი, დეოკუპაციისკენ და ანექსიის საწინააღმდეგო ნაბიჯების გადადგმისკენ ქართული ხალხის სახელით. აი ეს არის. ბატონო იკლი, აი სწორედ დეოკუპაცია იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელსაც თუ შეიძლება ასე ითქვას კონგრესისტები იმ პერიოდში რაზეც აპელირებდნენ და თქვენ გსურდათ რომ საქართველოს გამოცხადებულიყო ანექსირებულ ქვეყნად, რომ შემდეგ გათავისუფლებულიყო საბჭოთა კავშირის ყოობიდან. მე მესმის რომ ეს რაღაცა გარკვეულად იურიდიული ნიუანსიც იყო, ალბათ იურიდიული ხედვა თქვენი იმ პერიოდის გუნდის, მაგრამ რატომ თვლიდით რომ ეს იყო უკეთესი გზა და არა ვთქვათ მრავალპარტიული არჩევნები? არჩევნები იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ორივეს ერთი და იგივე რაღაც გინდოდათ. ორივე მხარეს სურდა საქართველოს თავისუფლება. არჩევნები ეროვნულ კონგრესშიც მრავალპარტიული იყო. და იქ რამოდენიმე პარტია გავიდა ამ არჩევნების შედეგად ეროვნულ კონგრესშიც.
აქ კიდევ პრეისტორიასაც შევეხები, ანუ ეს მოდელი, აი ბატონი პაატაც აღნიშნავდა, რომ ბალტიისპირული მოდელი იყო, ორი მხარე იყო წარმოდგენილი იქაც. ერთი იყო ოფიციალური საბჭოთა, ასე ვთქვათ, სოციალისტური რესპუბლიკების სტრუქტურის გამოყენება, ანუ შესვლა უზენაესი საბჭოების მეშვეობით ხელისუფლებაში და იქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი აგრეთვე მათი ეროვნული კონგრესები. ისინი ამას ეძახდნენ ეროვნული კონგრესი, მაგალითად ესტონეთის მოქალაქეთა კონგრესი. ეს რატომ იყო ეს დუალიზმი ჩაფიქრებული? იმიტომ რომ გარანტია იმისა, რომ საბჭოთა სტრუქტურებით მოხდებოდა რეალური დამოუკიდებლობის მოპოვება არ არსებობდა. ამიტომ საჭირო იყო, რომ არსებულიყო ხალხის მანდატის მქონე, და თენგიზმაც აღნიშნა, რომ ეს არ არის ასე ვთქვათ, რაღაც დისიდენტთა მარტო კრებული, ხალხის მანდატის მქონე, აგრეთვე ეროვნული ინტერესის მატარებელი წარმომადგენლობითი ორგანო. ეს შინაარსი იდო ქართულ ეროვნულ კონგრესშიც, ეს შინაარსი იდო ბალტიის სამივე რესპუბლიკის ეროვნულ კონგრესშიც და სხვათა შორის ჩვენ თანამშრომლობის მემორანდუმები ქონდა ბალტიისპირა ქვეყნების ეროვნულ კონგრესებთან გაფორმებული. ამასთან ერთად დავამატებთ იმას, რომ მოდელი, რითაც იგეგმებოდა საბჭოთა კავშირის რენოვაცია, ანუ განახლება, სახის შეცვლა, იყო დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ, სუვერენიტეტების მიღება და შემდგომ ამ სუვერენული სახელმწიფოების იძულება სხვადასხვა მეთოდებით და ახალი სამოკავშირეო თუ გნებავთ თანამეგობრობის სტილის საბჭოთა კავშირის შეიძლება ზუსტად ანალოგის არა, მაგრამ ამ ერთობის, ასე ვთქვათ, კვლავ განახლება. აქედან გამომდინარე, ეროვნული კონგრესი უნდა ყოფილიყო ის ხალხის ლეგიტიმაციის მქონე აგრეთვე ძალა, რომელიც სწორედ ამ პროცესის წინააღმდეგი იქნებოდა. თორე რა თქმა უნდა, ეროვნულმა კონგრესმა არ შექმნა არც ერთი ისეთი ორგანო, რომელიც თავის თავში ხელისუფლების ნიშნების მატარებელი იქნებოდა. ანუ ეს არ იყო დუბლირება. და ეს შეგნებულად იყო გაკეთებული. უბრალოდ მოვლენების შემდგომ ისე განვითარდა თვითონ საბჭოთა კავშირში და რაც თავარია რუსეთის ფედერაციაში, მოსკოვში, რო ვთქვათ, და ამას დაემატა მერე უკრაინა და ბელორუსიის ბელოვეჟის, ასე ვთქვათ, შეთანხმება, რომლის შედეგადაც მოხდა რეალურად საბჭოთა კავშირის დაშლა. მაგრამ ჩვენ მერე უკვე ხედავდით, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა არის ერთი, მაგრამ ასე ვთქვათ, სისტემის იდეოლოგიურიდან დაწყებული სპეცსამსახურებით დამთავრებული რეალურ დემონტაჟს გაცილებით მეტი დრო სჭირდება ხოლმე და ის შეიძლება ხანდახან 10 წლეულებსაც კი გაყვეს ეს პროცესი. ამიტომ აქ რო ვთქვათ ახლა ესე, რომელი იყო სწორი გზა და რომელი იყო შეცდომითი გზა. ორივე გზას ალბათ თავისი შინაარსი გააჩნდა და მაშინ იყო ძალიან დიდი კამათი და სხვათა შორის ძალიან ბევრი ანალიტიკური წერილიც იქნა დაწერილი მაშინ, შეფასება, პოლიტიკური შეფასებები იმისა, თუ რატომ იყო მაგალითად იგივე ეროვნული კონგრესის გზა ერთადერთი სწორი გზა ქვეყნის რეალური დეოკუპაციისა და რეალური დამოუკიდებლობისა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს იყო პოლიტიკური, იდეოლოგიური ჭიდილიც ამავდროულად. მაგრამ ის, რაც მოხდა საქართველოში, სამოქალაქო დაპირისპირება და ომი მაკრებელობაში, ამის მიზეზი ეს ორი გზის არსებობაც არ იყო. ამის მიზეზი კიდევ უფრო სხვა სიღრმეში იყო ჩადებული და რომელიც, ასე ვთქვათ, იწყება ხოლმე როგორც ყოველთვის ხელისუფლების შიგნით ღრმა ეროზიით და დაპირისპირებით. და იქ იყო კიდევ ერთი ასეთი მნიშვნელოვანი დეტალი კონგრესთან დაკავშირებით, რაზედაც ბატონმა ირაკლი წერეთელმაც ისაუბრა, გაუსვა ხაზი, გამოსვლისას, კონგრესიდან გამოსვლისას გია ჭანტურია მსუბუქად დაიჭრა. და შემდგომ ის ამ დაჭრას აბრალებდნენ უკვე მეორე მხარეს ამ შემთხვევაში ბატონ ზვიად გამსახურდია. ასე რომ მხოლოდ რაღაც ესეთი კულტურული, ვთქვათ, პოლიტიკური დიალოგით არ შემოიფარგლებოდა ეს ორი მხარე მაშინ. ახლა მაგასთან დაკავშირებით საერთოდ ძალიან რთულია თქმა, როცა საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ, რომ გიორგი ჭანტურია
ფიზიკურად როგორ ასე ვთქვათ საქმე რაშია ბატონო ერეკლი? რისი კითხვა მინდა? თქვენ როგორ ფიქრობთ? მაშინ იმ პერიოდში აი ამ ახლად გამოვლენილ პოლიტიკოსებს, რომლებიც მანამდე ეროვნულ მოძრაობაში იყვნენ და მოვიდნენ რეალურ პოლიტიკაში, ხომ არ იყენებდა ჩვენი მეზობელი სახელმწიფო სპეცსამსახურები? ხო და მაგას ვამბობ, რომ არის ერთი დეკლარირება, რომ აღარ არსებობს საბჭოთა კავშირი, არის მეორე რეალობა, რომ გარკვეული ასე ვთქვათ, ქცევითი წესები და უსაფრთხოების სპეცსამსახურების ქმედება ჩვეულებრივად გრძელდება. იგივე გიორგი ჭანტურიას მაშინ დაჭრა შეიძლება სწორედ აი ამ მიზნით იყო განხორციელებული გარკვეული სპეცსამსახურის ან ძალების მიერ, რომ ეს დაპირისპირება გაღრმავებული იყო. დიახ, დიახ. შეიძლება. კი ბატონო. მიუხედავად იმისა, რომ ეს დაჭრა მოხდა და რა თქმა უნდა პირველი ეჭვმიტანილი მაშინდელი ხელისუფლება იყო, ამას ჩვენ ხომ აღლა ვამბობდით, ახლა ტყუილა შელამაზება არ არის საჭირო, ვამბობდით, რომ რაც ბუნებრივიც იყო. ხო, ჩვენი პირველი თითის გაშვერა იყო, რომ ალბათ ამათ გააკეთეს. მაგრამ შემდგომი ნაბიჯები რაც ზიად გამსახურდია გადადგა, ჩვენ იმას არც ფიზიკურად, არც პოლიტიკურად არ დაუპირისპირდით. მაგალითად, რეფერენდუმი როდესაც ხდებოდა დამოუკიდებლობის თაობაზე, საფუძველზეც მე გამოცხადა დამოუკიდებლობის აქტი. ხაზგასმით და საჯაროდ გამოვაცხადეთ მხარდაჭერა ამ რეფერენდუმისა, მივედით, გამოცხადით და ტელევიზიების თვალწინ ყველა იქ გვიცნობდა ჩვენ, მივეცით ხმა, რა თქმა უნდა, ამ საქმეს. ანალოგიურად მოიქცა გიორგი ჭანტურიას თვითონ. იგი ასევე მოიქცა ირაკლი წერეთელიც, სხვაებიც ასე მოიქცნენ. ასე რომ რა არის, იცით, მაინც მიუხედავად იმისა, რომ თითი გავიშვირეთ, არ შეგვიტოპია იმ დონეზე, რომ გვეთქვა, რომ ამ მათი არაფერი არ გვინდა, არც დანიშნული რეფერენდუმი არ გვინდა, რასაც დღეს ვაწყდებით. საერთოდ ამათი არც დამოუკიდებლობის აქტი არ გვაინტერესებს და საერთოდ არაფერი არ გვაინტერესებს. ასე არ მოგცეულობთ მაშინ. ეხლა თვითონ ის მიზეზები, რა ვიცი, მე თუ გვეყოფათ, რომ ალბათ ყველა ერთად გავაანალიზებთ ის პოლიტიკური დაპირისპირება რამ გადაზარდა სამხედრო დაპირისპირებაში და სამხედრო გადატრიალებაში, ეს უკვე მეორე მხარეა, მაგრამ თქონდა ეს ისტორიის ეს განწყობა არ იყო მიუხედავად ამისა. აი მის დამადასტურებელი ზუსტად თქვათ რეფერენდუმში ჩვენი საჯარო მონაწილეობა იყო და მის მხარდაჭერა იყო. დიდი მადლობა. ბატონ დიახ, დამატებითი არჩევნებთან დაკავშირებით, აი რატომ მოხდა ეს კომუნისტებთან ერთად რო დავანიშნეთ მრავალპარტიული არჩევნები. ბალტიისპირეთში, მე მგონი ლიტვაში, ხო, რამდენიმე დეპუტატი იყო მაშინდელი სანამდე ლიტვის ანექსია მოხდებოდა. ცოცხალი იყო. და ის ცოცხალი დეპუტატები მოიწვიეს, გამიგე? და იმათ დაანიშნეს არჩევნები, მრავალპარტიული არჩევნები, თუ გახსოვთ. ესე იყო იქ. ლიტვა იყო. კი, ლიტვა იყო. ეგ დარბაზი, ეხლა შენარჩუნებულია, ცხოველები ხო, მატარდება. ჩვენთან ეს არ გამოვიდოდა, იმიტომ რომ არავინ ცოცხალი არ იყო. აიგე? და ამიტომაც ეს მოხდა აი იმ დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. ეხლა რაც შეეხება იმას, რა ვქია, დაშლა საბჭოთა წინააღმდეგი იყო აბსოლუტურად ჯორჯ ბუში და მან განაცხადა კიდევაც ეს რომ ესე იგი საბჭოთა კავშირის დაშლის წინააღმდეგი იყო, იმიტომ რომ ნუ ეხლა აკონტროლო ერთი მთლიანი უფრო ადვილია ვიდრე დაქუცმაცებული 15 რესპუბლიკა. მაშინ დასავლეთი ძალიან მოხიბლული იყო ამ გარდაქმნის იდეით, მაგრამ აი რაც შეეხება უშუალოდ მრგვალმაგიდეს იმ პერიოდის გაერთიანებას, თქვენი მიზანი იყო ცალსახას, სამი მიზანი იყო გაცხადებული, რასაც ზუსტად გამსახურდია ყოველთვის ამბობდა, რომ ეს იყო საბჭოთა არჩევნებში შესვლა და იქ მოგება, მეორე იყო ხელისუფლებაში მოსვლა და საბჭოთა კავშირიდან გამოსვლა. ეს პირველი ორი მან შეასრულა, მაგრამ მესამე პუნქტი, რაც შეეხება დამოუკიდებლობის გამოცხადებას, ეს უნდა ყოფილიყო დროში გამვრცობილი რამ გეგმის მიხედვით. იყო ნათქვამი თავდაპირველად 5 წლიანი გეგმა, ზოგი ამბობდა 3 წლიან გეგმას. ყოველ შემთხვევაში არავინ მოელოდა, რომ ეს მოხდებოდა 5 თვეში. მაგრამ მოხდა დაჩქარებულად 5 თვეში. თქვენი გუნდი ამისთვის მზად იყო, რომ ხელისუფლებაში მოსულიყავით უკვე დამოუკიდებელი ხელისუფლების სათავეში. რაშია იცი საქმე, ჩვენ მაშინ მწვანეები ვიყავით. მწვანეები, ხა პარტია კი არ ვიყავით მწვანეები, უბრალოდ მწვანეები ვიყავით. ახალი ისინი ვიყავით, გესმის? არ ქონდა ჩვენ ამხელა გამოცდილება. ამხელა ის ხო და ჩვენ გვეგონა რომ
მზად ვარ, უკვე ყველაფერი შეგვიძლია ესა, მაგრამ ფაქტიურად იქ იმდენი წინააღმდეგობები შეგვხვდა უკვე გარედან. გესმის? როგორც დღესაც ანალოგიური სიტუაციაა. დღესაც ანალოგიური სიტუაციაა. ზუსტად ესევე ებრძვიან საქართველოს დღეს, როგორც მაშინ ებრძოდნენ იმ პერიოდში. ზუსტად ის ძალები, ევროპა, რუსეთი აქედან, გესმის, ესე იმაში იყავი რა, გარშემორტყმული იყავი ამ ძალების მიერ. ბატონ თენგიზ, იყო დაპირისპირება, მაგრამ თქვენ მაინც თითქმის ყველანი ერთი წიაღიდან მოდიოდით, ანუ ყველას მეტნაკლებად დისიდენტური წარსული ჰქონდათ. ამის გათვალისწინებით, უკვე მოგვიანებით კონგრესსა და უზენაეს საბჭოს წევრებს შორის იყო თუ არა რაღაცა, არსებობდა თუ არა რაიმე ადგილი, პლატფორმა, როგორც დღეს ამბობენ, სასაუბრო. ესაუბრებოდით ერთმანეთს? ესაუბრებოდით, მაგრამ სამწუხაროდ ეს ინტენსიურად არ ხდებოდა. ეს ინტენსიური რო ყოფილიყო, ბევრი რამე შეიძლება აგვეცილებინა თავიდან. მეცაც გეტყვით, რომ იმდენად რადიკალური განწყობები იყო ყველაში საერთოდ. მაშინ რადიკალიზმი ითვლებოდა რაღაც მოდური იყო რა და ამბობდით, რომ თუ რადიკალი არ ახართ, საერთოდ აქ რა გინდა პოლიტიკაში. გამოუცდელები ვიყავით და იმიტომ მაშინ მიგვაჩნდა პოლიტიკის კეთების მეთოდოლოგია მხოლოდ რადიკალიზმი და რატომ ეს გასაკვირიც არ არის. იმიტომ რომ დეოკუპაციის თვის ბრძოლა რადიკალიზმს მოითხოვდა თავის თავში. დისიდენტობისთვის დამახასიათებელია რადიკალიზმი იყო და რა თქმა უნდა, მაშინ არც ერთ მხარეს არ ქონდა ეს. სხვა გამოსავალიც არ იყო. გამოსავალიც არ იყო და პოლიტიკური გამოცდილებაც. მეცაც გეტყვით, მე ბევრი მიფიქრია ამაზე. თქვენ იცით, რომ შემდგომში გიორგი ჭანტურია დააპატიმრა არსებულმა ხელისუფლებამ მაშინდელმა. მაშინ იყო დადგა დრო, უბრალოდ ვიდრე დააპატიმრებდა ცოტა ხნით ადრე, მე და ირაკლი გაგვაგზავნეს უზენაეს საბჭოში. გაგვატანეს გიას წერილი ზვიად გამსახურდიასადმი. ეს ალბათ არსებობს, იმიტომ რომ მაშინდელმა პრესამ გამოაქვეყნა, თუ მოვძებნით, ვიპოვით აღმოჩენ. ეს ხდება, როდესაც გეკაჩეპე მოვიდა მოსკოვში ხელისუფლებაში. ცოტა ხნით. დიახ. ახლა ჩვენი მისია რა იყო? უნდა მივსულიყავით და მიგვეტანა ეს წელი და გვესაუბრა თემაზე, რომ ახლა გავერთიანდეთ. ახლა დადგა დრო ერთად დავდგეთ. იქ აირია მოსკოვში სიტუაცია და ახლა თუ ჩვენ ერთად ვიქნებით, ბევრ რაღაცას მივახცევთ. მივედით, მე და ირაკლი სპეციალურად არ გაგვაყოლა მაშინ გია ჩვენი პარტიის წევრები, რომ იქ სხვა ხალხიც იდგა უზენაეს საბჭოსთან და შეტაკება არ მოხდარიყო. ნუ მივხვდი ხო, ორ კაცს არავინ ისი არ დაგჭაგრავდა. რომ მივსულიყავთ 200-300 კაცი შეიძლება კონფლიქტური სიტუაცია ყოფილიყო. მივედი და ხმამაღლა წავიკითხეთ ეს, რა თქმა უნდა გამოვიდნენ უზენაესი საბჭოდან წარმომადგენლები, რა გინდათ, ვინ ახართ, რა თქმა უნდა არ ვკითხეს, იმიტომ რომ გვიცნობდნენ. ვაჩვენეთ ეს წელი და უთხარით, რომ აი ბატონ ზვიადს გვინდა შევხვდეთ და ამ თემაზე დაველაპარაკოთ. შევიდნენ და გვითხრეს, რომ ესე პირდაპირ ბატონ ზვიადთან შეხვედრა არ მოხდება, ჯერ აკაკი ასათიან შეგახვედრებთ და მე იქ მოილაპარაკებთ უკვე ბატონ ზვიადთან შესახვედრად და ველოდებოდით ამდენი წლის მერე პირველად ყვებით ავასა რა. ველოდებით მე და ირაკლი ვიწყებულიც ჰქონდა. დავიწყებულიც ჰქონდა, რომ უკვე უნდა შევიდეთ ჯერ კაკო ასათიანთან, აი ეს ნაბიჯი, რაც თქვენ გაინტერესებთ. უკვე პირდაპირ კონტაქტი, პირდაპირ საქმეზე, უზარმაზარ საქმეზე. იქ მოსკოვში საშინელი ძალაა მოსული, რით დამთავრდება კაცმა არ იცის და ამ დროს ვეუბნებით, მოდი ახლა ვიყოთ ერთად. გარკვეული ჯგუფები გამოვიდნენ უზენაესი საბჭოდან და ნუ ახლა თლათ ბოლომდე ვეღარ გვაკადრეს, რომ ფიზიკურად გაგვსწორებოდნენ, მაგრამ ფაქტობრივად ფიზიკურად კი, აი ამბობ, აკაკი ასათიანი ცოცხალი ალბათ მოახსენეს, რომ ისინი გელოდებიანო და დაადასტურებს. იმედია მოახსენეს. მოკლედ იქიდან ჩვენი წერილიანად გამოგვაგდეს. და მაშინ გამოდიოდა რაღაცა პრესა თავისუფალი 1000-ნაირი და იმათმა გამოგვართვეს და მე ეს წერილი, რა წერილითაც მივდიოდით, როდი ერთად ვიყოთ, დაიბეჭდა მაშინ პრესაში. აქ მცირე ტირაჟიანი პრესა იყო, მაგრამ ალბათ საჯაროში ინახება. ხო და აი ეს ამბებიც იყო. მაგრამ გზავნილი ადრესატამდე მისული იყო, რომ თქვენი ყავით მზად დიალოგი. არ ვიცი, ჩვენ უფრო თუ პრესაში რომ ახლა ჩვენი პარტიის, თუნდაც მაშინდელი ეროვნული დემოკრატიული პარტიის ორი გამორჩეული წევრი, მე მდივანი ვიყავი, ირაკლიც მთავარი კომიტეტის წევრი იყო, კონგრესის წევრები, კომისიის თავმჯდომარეები, მივედით ამ თემაზე პირდაპირ ტექსტით და გადადგით ნაბიჯი. ბატონო, ესე დამთავრდა სამწუხაროდ.
ის რომ ის დიალოგი რო შემდგარიყო მაშინ ის ჯგუფები ვინ იყვნენ და ვინ მოახდინა იმიტომ ვამბობ რომ უშიშროების სამსახური იმათი ჭtildeველების ჩვენ რიგებშიც იყვნენ და იქაც იყვნენ ვეღაცამ იქ მოახდინა პროვოცირება იმისა რომ ჩვენ დიალოგი არ უნდა შემდგარიყო ამას ყოველფეხის ნაბიჯზე აკეთებდა თქვენ გონიათ ეს მხოლოდ ჩვენი რადიკალიზმისგან გამომდინარეობდა ჩვენ მხარესაც და იმ მხარესაც ჩანერგილი უშიშროების ჭtildeველების უშიშროების შემადგენლობა ამას ძალიან უშლიდა ხელს და ეს მაგალითი მოვყევი 35 წელია ეს არ მოგეყოლია და აგერ ორივე აქა ვართ ვინც იქიდან გამოვყარეს მაშინ იმ წერილით თით მადლობა ბატონო ირაკლი დღეს ბუნებრივია ვიცით რა მოხდა როგორ განვითარდა მოვლენები გაცილებით უფრო იოლია საუბარი რა იქნებოდა უკეთესი და როგორ მოხდებოდა თუ სხვანაირად რაიმე სხვანაირად იქნებოდა მაგრამ მაინც დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ ფიქრობთ თავის დროზე ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას EDP-ს რომ გადაედგა ნაბიჯი და მაინც პრინციპის მიუხედავად მიიღო იმ არჩევნებში მონაწილეობა შესულიყო უზენაეს საბჭოში უფრო გაეძლიერებინა მრგვალი მაგიდის გუნდი რა სურათს მივიღებდით შემდგომ საქართველოში აი ნახეთ როდესაც გეკაჩეპე მოვიდა ხელისუფლებაში ეს სულ რამოდენიმე დღიანი ისტორია ხო 3 დღე თუ 4 დღე ერთი კვირა არ გაგრძელდა ხო რა რამოდენიმე დღის ამბავია პირველი მოთხოვნა რაც დაუყენეს კონკრეტულად საქართველოს იმდროინდელ ხელისუფლებას იყო იმ სტრუქტურების გაუქმება რომელიც არ იყო ასე თქვათ შინაარსობრივად თანხმედრაში საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის დროინდელ სტრუქტურებთან მაგალითად ეროვნული გვარდია გაუქმება და იძულებული იყო ხელისუფლება რომ ამ ნაბიჯზე წასულიყო მეორე მაგალითად პრეფექტის ინსტიტუტის გაუქმება და იძულებული იყო ხელისუფლება რომ ამ ნაბიჯზე ასე თქვათ წასულიყო ანუ მაშინვე დააყენეს საკითხები ისე რომ ან ხელისუფლება უნდა წასულიყო ამ ნაბიჯებზე ან მოხდებოდა ასე თქვათ სისტემური ზეწოლა და ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ ხართ ხელისუფლებაში ფაქტობრივად კი ერთი შეხედვით ხელისუფლება ხარ მაგრამ რეალური ხელისუფლება ჯერ ძალიან შორს არის რეალურ ხელისუფლებამდე ან უნდა თქვენ დაემორჩილოთ და გაყვეთ ასე თქვათ და ლავირების რეჟიმში გადახვიდეთ რუსული არმია აქ დგას ან რუსული არმია სპეცსამსახურები აქ დგას ეკონომიკური ბერკეტები ფაქტიურად არ გაქვს ხო манипуляция სოციუმზე მისიც ძალიან ძლიერია და აი ამ ვითარებაში შენ რჩებოდი ასე თქვათ რო იტყვიან გველეშაპთან პირისპირ ეროვნული კონგრესის შინაარსით სწორედ ეს იყო და სხვათა შორის ერთ-ერთი ანალიტიკოსი წერდა კიდევაც თავის ასე თქვათ აი იმ პერიოდის შეფასებებს როცა აკეთებდა ესეთი ობიექტურად უნდა და ყველაფრის გადმოცემა ის წერდა რომ ეროვნული კონგრესის იდეა სწორედ ამაში იყო რომ ხა გასაგებია 3 დღეში დამთავრდა ის ამბავი და ამან გაგვიმართლა თორე იდეა სწორედ ამაში იყო რომ ადრე თუ გვიან დადგებოდა ის მომენტი როდესაც საბჭოთა კავშირი კუც მოიქნევდა და ესე არ დაასრულებდა თავის ასე თქვათ არსებობას და ეროვნული კონგრესი უნდა ყოფილიყო ის ძალა რომელიც სწორედ ეროვნულ მოძრაობას შეინახავდა და პასუხისგებლობა არ იქნებოდა ეროვნულ მოძრაობაზე გარკვეულ კომპრომისზე ან უკან დახევაზე. აქედან მოდიოდა თქვენი ერთგვარი დევიზი ჯერ თავისუფლება შემდეგ დამოუკიდებლობა. და იმიტომ რომ დღეს ახლა ადვილი წარმოსადგენია. ნახეთ, როდესაც 9 აპრილამდე 2 წლით ადრეც კი 3 წლით ადრეთ რო გეთქვათ თქვენ ფართო საზოგადოებისთვის რომ საბჭოთა კავშირი დაინგრევა ამ ასე თქვათ იდეაზე დაგთახდებოდა 100-დან 2 ადამიანი. ეს არ იყო ესე ადვილად წარმოსადეგი დღეს რაც ჩაულებრივ მოცემულობად მიგვაჩნია. ნამდვილად 86-7 წელს გეთანხმებით რომ ეს წარმოუდგენელი იყო. აბსოლუტურად ვერავინ ვერ გეტყოდა. შეიძლება ბევრი ესაუბრად გარკვეულ საბჭოთა კავშირის გარდაქმნა ჭირდება, ის ჭირდება, ეს ჭირდება, მაგრამ საბჭოთა კავშირი დაიშლება. გაგახსენდათ თქვენ. არა მხოლოდ ჩვენ, ბუშსაც კი ვერ წარმოედგინა, რომ მაგათის წინაშე შეიძლება დამხმარე. ამერიკის შეერთებულ შტატებსაც კი ვერ წარმოედგინა. მაგრამ ირაკლი რა მაპატია. ამიტომ ვამბობთ, რომ ეს ნაბიჯი ეროვნული კონგრესის ნაბიჯი იყო, ეროვნული მოძრაობის შენახვის ნაბიჯი. ირაკლი რა შეიცი საქმე შეიძლება ზუსტად არ გახსოვთ.
ეროვნული გვარდია იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი განაყოფი. გამიგე? რაზეც მე მაშინდელმა გვარდიის სარდალმა ატეხა ერთი ამბავი, რომ როგორ რას ქვია ჩვენ ესე იგი პოლიციელები არ გავხდებით რა. ხო, პოლიციელები არ გავხდებით. არა და ეს თავიდან ესე იყო. სამართლებრივად სხვანაირად იმ პერიოდში არ გამოდიოდა. არმიას ვერ დაარქმევდა. არმიას ვერ დაარქმევდი, არ იყო ამის შესაძლებლობა. სახელიც კი მოსკოვისთვის მიუღებელი ხო, აღმოჩნდა. მიუღებელი იყო, მაგრამ ოფიციალურად ფურცელზე ეს იყო. თუმცა ეს უკვე მოხდა მას შემდეგ, დაფინანსება, მისი ხო. მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხაზით მიდიოდა. სხვანაირად ვერ წავიდოდა, იმიტომ რომ კონსტიტუციაში ესეთი სტრუქტურა არ არსებობდა. არ არსებობდა, ხო. ასაგებია. ასაგებია. ბატონო ატა იმ პერიოდში იმ დროიდელ კონსტიტუციაზე მაქვს მე საუბარი საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის კონსტიტუცია. უნებრივია. იმ პერიოდში ყოველთვის იყო სიახლე, პოლიტიკური ცხოვრება, როგორც თქვენ ისაუბრეთ, იყავით გარკვეულწილად მწვანეები, იმიტომ რომ ახალგაჩენილები. მეორე მხარეს იყვნენ კონგრესის წევრები, რომლებიც თუ შეიძლება ასე ითქვას, უფრო კომფორტულ მდგომარეობაში იყავით ბატონებო, იმიტომ რომ თქვენ დიდად არ შეგიცვლიათ თქვენი არეალი, იმიტომ რომ მაინც დარჩით ოპოზიციაში, მართალია ახალი ხელისუფლების, მაგრამ მაინც ოპოზიციური ნიშა გეკავათ და თქვენ არ უნდა გემართათ სახელმწიფო, მაგრამ მართვის ბერკეტები გადმოვიდა ზვიად გამსახურდიასკენ და მისი გუნდისკენ. რამდენად იყავით მზად და რამდენად თანმიმდევრული იყო ის ნაბიჯები, რომელსაც დგავდა იმ პერიოდის უზენაესი საბჭო. იყო ეს გათვლილი ნაბიჯები, ყოველი ნაბიჯი იყო თუ არა გათვლილი, ეს არის საინტერესო. საერთოდ რა არის, იცი? ურემი რო გადაბრუნდება გზა მერე გამოჩნდებაო ამბობენ რა. არის შეიძლება რაღაცეები შეიძლება რაღაცეები იყო ისეთი რომ ნაადრევი იყო. შეიძლება გესმის, მაგრამ პრინციპში ყველაფერი მაინც ასე თუ ისე, ნუ ახლა ვიკრიბებოდით, რაღაც იმაშებოდით, ვჯელობდით, სხვადასხვა ვარიანტებს განვიხილავდით და პრინციპში რა იყო იცი მაინც მე მაინც მგონია რომ ნუ ესეთი გლობალური შეცდომა არ დაგვიშვია. დიდ მადლობა. ბატონ თენგის, ბოლოს ერთგვარი შეჯამების სახით ყოველს მინდა გკითხოთ. აი ეს არჩევნების ბოიკოტი, ნუ არა ზვიად გამსახურდიას არჩევნების ბოიკოტი, არამედ საბჭოთა საქართველოს ჩატარებული არჩევნების ბოიკოტი. თქვენ როგორ ფიქრობთ უკვე დღევანდელი გადმოსახედიდან? ეს მაინც იყო თუ არა ერთგვარი შეცდომა, რომელიც დაუშვა იმ პერიოდის ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ, იმიტომ რომ შესაძლოა სიტუაცია ისე მწვავედ არ წასულიყო, როგორც შემდგომ უკვე ის განვითარდა 91-12 წელს. როცა შედეგები ვიცით, მე პროგნოზი ადვილია. ო რა. ის გამოცდილება რომ წინასწარ შედეგები გავგვეთოლა არც ერთ მხარეს არ ქონდა. ამაშია საქმე. ეხლა რა თქმა უნდა, ბევრ რამეს გეტყვით რომ ასე გავაკეთებდი. ბევრ რამეს თქვა შეიძლება კომპრომისზე წავსულიყო. აი თუნდაც იმ იულიურ კომპრომისზე, თუნდაც იმ ერთიანობის გამო, რომელიც მე მისატანი გაგვიხდა უზენაეს საბჭოში ქაღალდის სახით და ისიც კი ვერ მომახერხეთ რომ შევხვედროდით. და თუნდაც ეს ამ ყველაფრის გადასახედიდან, ამ გამოცდილებიდან შეიძლება ეხლა სხვა წარმოდგენები მქონდეს, მაგრამ მე მინდა წარმოვიდგინოთ, რომ როდესაც შენ გადაწყვეტილებას იღებ იმ მოცემულ მომენტში, იმ პოლიტიკურ სიტუაციაში. ამიტომ ეხლა ამის შეფასება ჩემ მხრიდან არანაირი ფასი არ აქვს. მესმის, მაგრამ აი გადაწყვეტილების მიღების დროს თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ჩვენ ეხლა ვსაუბრობდით გავლენაზე, ჩვენ ეხლა ვსაუბრობდით აგენტურაზე, რომელიც ორივე მხარეს იყო იმ პერიოდში ჩანერგილი. შედეგები რომ ცოდნოდა, რომ ზვიად გამსახურდიასაც მოკლავდნენ და მე გიორგი ჭანტურიასაც მოკლავდნენ. ის შედეგები რომ ცოდნოდა, რომ ეს მოხდებოდა და მე ის მოხდებოდა და ეს მოხდებოდა, რა თქმა უნდა, სხვა გადაწყვეტილებებისკენ მიბიძგებდა ჩემი ტვინიც და ვთქვათ ინტელექტიც, მაგრამ ეს ჩვენ არაფერი არ ვიცოდით მაშინ. ამის პროგნოზირება არავის არ შეეძლო მაშინ. აი მე ჩემ პირად დას გეტყვი, ახლა ირაკლი შეიძლება სხვა რამეს ფიქრობს და ჩვენი კოლეგა სხვა რამეს ფიქრობს ვადონი ბაატაპა. მაშინ ეს შეუძლებელი იყო, მაშინ ამის გათვლა შეუძლებელი იყო. საბოლოო ჯამში რომ ფიქრობ, ერთად დგომა ნებისმიერი ფორმით უფრო აჯობებდა ყველაფერს, ვიდრე ვთქვათ ეს კაზუისტიკა, რომელზედაც ახლა ვლაპარაკობ. კი, მაგრამ დაძაბულობა უფრო ადრე იყო ჩადებული ნაღმათა, ეხლა კადრები ეგ რა თქმა უნდა იყო, მაგრამ სასამართლოსი ასეთი ნაღმები იყო საკმაოდ უამრავი იყო პერიოდის ჩვენი ამოცანა რა იყო პოლიტიკოსების და ვინც გადაწყვეტილებას იღებდა მაშინ ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ
ეს დაგვეძლია. მაშინ ამის დაძლევა თქვა ჩვენ წიაღში ამ პროვოკატორების მოთოკვა და ვერც ხელისუფლებამ თავის წიაღში პროვოკატორების მოთოკვა ვერ შეძლო. იცი ძალიან ელემენტარული ტესტია. როდესაც მოხდა სამხედრო გადატრიალება დაიწყო, ძალიან ადვილი მისაკვლევია, ვინ დაუდგა ზვიად გამსახურდიას იარაღით ხელში. თქვენ გონიათ მთელი მაშინდელი სახელმწიფო სტრუქტურების ის ნაწილი თქვა გვარდია გასაგებია, რომ სხვა შემორჩილებოდა და სხვა სიტუაცია. ყველა დანარჩენი ისე მოიქცა ამ სიტუაციაში რომ უნდა მოქცეულიყო, არ მოიქცა ის. არა რა თქმა უნდა. არ მოიქცა ის. რატო არ მოიქცა ამასაც ხო აქვს ახსნა თავისი. ასე რომ ორივე მხარეს ხდებოდა ძალიან ცუდი რაღაცები და მაშინდელი გადაწყვეტილებების მიმღებებმა ვერ მოახერხეთ ამ ელემენტებისგან თავის დახსნა. თავის დაცვა ბოიკოტით დაიწყო ბატონო ირაკლი და არასრულ ერთ წელიწადში უკიდურესად დაიწყება სიტუაცია და მივედით იქამდე, რასაც ჩვენ უწოდებთ თბილისის ომს და იმ დაპირისპირებას, რომელიც იყო, რომლის შემდეგაც ხელისუფლებაში სამხედრო საბჭო მოვიდა, ხელისუფლებამ დატოვა საქართველოს, პრეზიდენტი იყო დევნილობაში. ეს არის ჩვენი ძალიან ახლო წარსული. რა შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ იმისათვის, რომ ისტორიის ამ წრეზე, აი ამ ძალიან ცუდ წრეზე კიდევ ერთხელ არ გავიაროთ? ყოველ შემთხვევაში ჩვენ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ, რომ რადიკალიზმი არასდროს არ ნიშნავს, რომ არის ჭეშმარიტება. როგორც წესი, ჭეშმარიტება არის ყოველთვის სადღაც შუაში. აქედან გამომდინარე, პოლიტიკურ სიმწიფეს, პოლიტიკური კლასისა, საზოგადოებისა სწორედ გაასხვავებს ის, შენ ხარ რადიკალიზმის მომხრე, თუ შენ ხარ, ასე ვთქვათ, კომპრომისისკენ მიმართული. ეს დღევანდელობასაც ეხება, ხო? და ნახეთ თან რა შეა საქმე. დღეს ერთი რამე არის. საზოგადოება უფრო მზად არის, ასე ვთქვათ, შუა სამეუფეო გზისკენ, ესე ქვია ხოლმე, ხო? და ნაკლებად არის მომხრე რევოლუციებისა, ვიდრე გარკვეული ნაწილი ისევ კვლავ ჩვენი პოლიტიკური კლასისა. რაღაცნაირად ერთგვარად მაშინ თუ საზოგადოებაში რადიკალიზმი უფრო მეტად იყო გამჯდარი, დღეს ფართო გაგებით საზოგადოებაში რადიკალიზმი არის შემცირებული, მაგრამ არის რადიკალური ჯგუფი, ხო? არის რაღაცა რადიკალური კლასტერი, რომელიც ამ რადიკალიზმს დღეს ასე ვთქვათ, მაქსიმალურად ვერბალურად, სოციალური ქსელით, ქმედებით ახალისებს. მე ერთი იმედი მაქვს, რომ დღეს სახელმწიფო ინსტიტუტები გაცილებით ძლიერი არის, ვიდრე იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ამ შედეგებამდე მივედით. ამიტომ საზოგადოება, სახელმწიფო ინსტიტუტების სიძლიერე არ მისცემს ამ რადიკალიზმს იგივე წრეზე საქართველოს წაყვანის საშუალებას. და ერთი რამე არის, ნახეთ, ყოველთვის სამოქალაქო ომს ორი პირობა ჭირდება. ერთი საზოგადოების ფართო მასების, ასე ვთქვათ, რადიკალური დაპირისპირება და მეორე ხელისუფლების სისუსტე. დღეს მე მაინც ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ძლიერია, საზოგადოების დიდი ნაწილი მშვიდობისკენ და სტაბილურობისკენ არის მოწოდებული, ამიტომ ის ობიექტური პირობები და გარეშე ჩარევა მაშინ რუსული საბჭოთა სპეცსამსახურების გაცილებით ძლიერი იყო. ვიდრე დღეს, რასაც ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ გარედან დაფინანსებით ხდება ფერადი რევოლუციების სახე. ის მაშინ გაცილებით ძლიერი იყო, მეტი, ასე ვთქვათ, ბერკეტი ჰქონდათ ხელში. და ამიტომ მაშინ ამ დაპირისპირების აქსელერაცია მოხდა. და მაინც ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ ფაქტობრივად იმდროინდელი ხელისუფლების ძალოვანი სისტემის გაყოფა და ფაქტობრივად ეროვნული გვარდიის და შინაგან საქმეთა სამინისტროს დიდი ნაწილის ასე ვთქვათ გადასვლამ და დატოვება პრეზიდენტის ხელისუფლებისა გამოიწვია სწორედ ის, რომ ამ ომს მისცა ესეთი გასახანი. ეს რო არ მოხდარიყო, სამოქალაქო ომი არ იქნებოდა, პოლიტიკური დაპირისპირება იქნებოდა. ეს ჩვეულებრივი დამახასიათებელი რამ იყო. ეს პოლიტიკური ჭიდილი იქნებოდა, მაგრამ არ იქნებოდა სროლა, არ იქნებოდა სამოქალაქო ომი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ დღესაც, როცა
სახელმწიფო ინსტიტუტები ძლიერი არის, ეს რას ნიშნავს? ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ პოლიტიკური დუღილის ტემპერატურა არ იქნება და განსხვავებული აზრი არ იქნება. იქნება, მაგრამ ეს არ დაუშვებს ასეთი პოლიტიკური, თქვათ, დუღილის ტემპერატურის გადასვლას იმაში, რაც საქართველოში ხო გადატრიალების ასე თქვათ და დაპირისპირების და სამოქალაქო ომის საფრთხეს შეიცავს. ბატონო ბატა, თქვენც ასე ფიქრობთ? რაღაცა მინდა მოგიყვეთ რა, ნუ აი ბატონო, თქვენთვისაც საინტერესო იქნება. 26 მაისია და ზვიად გამსახურდი არის გროზნოში და ჩავედი რომ 26 მაისი მიულოცო. ომი აფხაზეთში დაიწყო 14 აგვისტოს, ხო გახსოვთ? 14 აგვისტოს, ეს იგი რამდენი ხნით ადრე, 2 თვე ნახევრით ადრე. და ზვიადი მეუბნება რომ მოდი ერთ გამოდიო აქ ნახევარ. უყურე რას აპირებენო. და ვიღაცამ ჩამოუტანა სტენოგრამა მოსკოვიდან. სადაც 3 ადამიანის ლაპარაკი არის. არზიმბა, შევარდნაძე და ელცინი. სადაც ელცინი ეუბნება, აი პირდაპირ მითითებას აძლევს, რომ უნდა შევიდნენ აფხაზეთში ქართული ჯარები, გესმის, იმისათვის, რომ ვითომ და დაიცვან რკინიგზის მაგისტრალი, რასაც მერე უნდა მოყვეს არეულობა და მთელი ერთი ამბავი. ეს უნდა ყოფილიყო ძალიან მოკლე ვადაში უნდა დამთავრებულიყო ეს ომი, მაგრამ ნუ ქართველებმა მაშინ არც რუსეთის ჯარი იყო ისეთი ძალიან ძლიერი და იბრძოლეს მაგრად და მაშინ თუ გახსოვს ესე იგი აფხაზეთი არ დავთმეთ მანამდე, სანამდე შევარდნაძემ არ გამოაცხადა დემილიტარიზაცია. და დემილიტარიზაცია შეეხო მარტო ჩვენ მხარეს. არტილერია და ის გაგვატანინა ფოთში კი. ხო და ეს შეეხო ჩვენ მხარეს და ნუ მოკლედ ეს გეგმა იყო, რომ რასაც ელცინი ეუბნება ერთსაც და მეორესაც და ნუ ფაქტიურად იქიდან სიჩუმე რაღაც აშიჩას пажмици друг другу руки и принесите шампанское. აი ეს გავგიჟდი, ჩამოვედი მე აქ ვიღაცეები ძველი ნაცნობები მეთქი რას აკეთებთ, რას არა, ნუ რაც მოყვა მე ამას. ბატონო თენგს თქვენთვისაც აი ბოლოს რომ შეაჯამოთ, მინდა კითხოთ რა შეიძლება გაავაკეთოთ იმისათვის რომ აი ამ ისტორიის ბნელ წრეზე აღარ მოგვიწევს ისევ წასვლამ, რასაც ქვია რადიკალიზმი და შემდგომ ისეთი დაპირისპირება, რამაც მიგვიყვანა ფაქტობრივად სამოქალაქო ომამდე. ერთადერთი გამოსავალია. უნდა ვიმოქმედოთ კონსტიტუციის შესაბამისად. იმიტომ რომ თუ ამას არ აკეთებ, ყველა დანარჩენი რაზე ჩვენ ვისაუბრეთ არის მეორე ხარისხოვანი. ანუ არ უნდა თქვა რომ მე არჩევნებში მონაწილეობას არ მივიღებ. არ უნდა თქვა რომ მე ამ ხელისუფლებას არ ვცნობ. არ უნდა თქვა რომ საერთოდ ეს არ მაინტერესებს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მთავარი რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი წერია კონსტიტუციაში. ანუ ყველა ჩვენგანმა იქით მხარესაც და აქეთ მხარესაც მოაგენტო ელემენტებიც უნდა ირწმუნონ რომ შენი ხელისუფლების წყარო არც ვაშინგტონში დევს, არც მოსკოვში დევს, არც არსა. შენი ხელისუფლების წყარო არის ეს ქართული ხალხი და აი ეს გვიწერია ჩვენ კონსტიტუციაში. აი ეს არის ერთადერთი საკითხი. მე თქვენ გეთანხმებით, არ გეთანხმებით, რაღაცა საკითხებზე უნდა შევთანხმდით. პირველი, რომ ჩვენი ხელისუფლების წყარო არის ხალხი და მხოლოდ ხალხია უფლებამოსილი მოგვიყვანოს ხელისუფლებაში. და გაგვისნობროს ხელისუფლებიდან. სხვა დანარჩენი არც ვაშინგტონი, მით უმეტეს არც მოსკოვი, არც ადის-აბება ამის უფლებამოსილებას ამ უფლებამოსილებას ვერ განახორციელებენ და არ უნდა განახორციელებინ. აი ეს თუ იწამეთ, ეს თუ განახორციელებთ, დანარჩენი შეგვიძლია თავპირი ვალიცოთ პოლიტიკური შეხედულებების გამო და არაფერი ცუდი ამ ქვეყანაში არ მოხდეს. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო ისტორია დეტალებში და ჩვენ ვიხსენებდით ძალიან მნიშვნელოვან დეტალს ჩვენი უახლესი ისტორიიდან. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. მომავალ პარასკევს კიდევ ერთხელ გავიხსენებთ მნიშვნელოვან ისტორიას.